ხარ, ჩემი ტოლები ხარ, ჩემი შვილების ტოლები ხარ და ჩემი გულის ტკივილი მინდა გითხრათ, რამაც აქ დაგიძახეთ უფრო სწორედ და რამაც შეკურება აქ რა, რისთვისაც მოვიდით. ეს არის პირველ რიგში ჩემო კარგო ის პრობლემა, რასაც ვხედავ პირველ რიგში მოსწავლე ახალგაზრდობის რო იტყვიან გაღწნა მთლიანად. ეს აიწყება სკოლიდან მთლიანად, ესე იგი დაგვავიწყეს რა, ალექსანდრე ყაზბეგი, ვაჟა-ფშაველა, ალექსანდრე ყაზბეგი, ჩვენი ხევის ბერი ბოჭა, სადაც ღალატის ფასის რას ნიშნავს ღალატი, ეს დაგვავიწყეს. გამომდინარე იქიდან, რომ მთელი ცხოვრება ხევს, სანამ ხევის ბერი ცოცხალი იყო, მანამდე უნდა ხსომებოდა, რამხელა ზიანი მიიღო იმ ხევმა და ასე ხდებოდა ერშიც და ბერშიც იმ თავიდან. ეს არის კიდევ მეორე ვაჟა-ფშაველაზე მინდა ვთქვა, დაგვავიწყეს მისი გენიალური გამოთქმა, რაც უნდა ჭირი მომკერძო ბილს არ შევეკვრი ზავითად, კიდევ ბევრი რაღაცა. ეს პატარა თაობა, მომავალი თაობა, აი 18 წლიდან 35 წლის ჩათვლით რა. წარმოვიდგინოთ ეს ადამიანები, რომლებიც გაგვწირეს, გამზადებულები ვართ და არიან ესენი ემიგრაციისთვის. გამზადებულები არიან იმისთვის, რომ რამდენიმე წლის წინ შემოიგეს კანონი მარიხუანა რო დაუშვეს მოხმარებაში და შემდეგ დღეს კიდევ ეს ამ ახალგაზრდებს დასდევენ და ესე იგი იმაში დევნაში და ესეთ იმაში ვართ რა, ნუ მდგომარეობაში, რაც ამ ახალგაზრდებს ფაქტიურად დაგვაკარგინებს აქტიური საზოგადოებრივი ცხოვრებიდან. შემდეგ 35-დან 60 წლამდე რო ავიღოთ ჩვენი ასაკი, ჩემო კარგებო, ეს არის ეს ადამიანები ვართ, ვინც უკვე თითქმის ძალიან ბევრი ემიგრაციაშია. დანარჩენები კიდევ აი ეს ზოგი იმით რა ქვია სამსახურებით აიპებში მეებში დაგვასაქმეს და აი გვეუბნებიან რომ შენ ბიჭო ხმა არ ამოიღო და ჭკვიანად იყავი, თორე მე შეხება მქონდა თიანში ბევრ ადამიანთან და ვერ გამოდივართ, იმიტომ რომ აი სამსახურებში გვაქვს ზეწოლა 300 ლარი, 400 ლარი გვაქვს ხელფასი და როგორ უნდა ამოვიღოთ ხმა, იმიტომ რომ ეშინია რა ხალხს და ბოლოს პენსიონები, რომელიც საერთოდ არ აინტერესებს მთავრობას 400 ლარიანი, 500 ლარიანი პენსია და მერე 15,000 ლარიანი ისე ხელფასი ვინაც პარლამენტის გინდათ მერიის 5,000 ლარიანი. ამ ხელას სხვაობა უბრალოდ უხერხულობის გაცდას რო არ აქმნის ადამიანებში ძალიან მაგრად მიკვრის. და ყველაზე დიდი პრობლემა რასაც ქვია აი სისხლი და ხორცით რო შემძრა და მძრავს დღესაც რა, ეს არის არაბების უკონტროლო და უცხო ოტომელების უკონტროლო შემოდინება საქართველოში. ეს არის ჩემო კარგებო, ჩემი შეხედულებით უცხოური სპეცაგენტების მიერ შემოშვებული ადამიანები, რომლებიც ესე საღი მარცვლებივით ითესებიან საქართველოს ყველა კუთხეში, ყველა მიწაზე. შემდეგ ესენი აიყრებიან, ამოიყრებიან და ტყუილად გვეგონებიან, ჯერ თავს ბაყილოებით, სუსტები არიან და ვერაფერს ვერ გვავნებენ, მაგრამ გაიზრდებიან ესენი, ატყევდებიან და აი ამ ატყევებაში მერე ჩვენ მომავლებს დაუწყებენ დევნას და გარეკვას. ესე რომ ცოტა ხანში საქართველო ხელში აღარ დაგვშვება, ჩემო კარგებო. ერთი რაღაცა მინდა გაგახსენოთ რა, ჩვენ მთელი ხალხი ვართ რა და ზუსტად მაგაზე ვარ მოტივირებული. იმ თავიდან ისტორიუდან საქართველოს სასიცოცხლო ძარღვი იყო მთა და ჩვენა ვართ ის მთის ხალხი, ვინც კარგად ვიცით იმ კულტის პატივისცემა, რასაც ქვია მანდილის პატივისცემა, ნამუსის კულტის პატივისცემა და კიდევ სტუმარ მასპინძლობა და რომელი ერთი შემოკარგება. სწორედ ეს იკარგება დღეს ჩვენში და აი ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. აი ეს უნდა წამოვწიოთ წინა პლანზე, აი ამით უნდა გავერთიანდეთ, რომ იყო ოდესაც ჩვენი წინაპრები, რომლებიც აი ამ ერთმანეთის სიტყვით, ერთმანეთის გადაძახილით, აი ამ დატოვებული მადლით ერთიანდებოდნენ და შემდეგ როგორც ზვავი და მეხიკე ვატყდებოდით იქ ბარში მოსულ მტესა და ვერ ეკებოდით. მინდა რომ თიანეთი გახდეს ის, მინდა ამბიცია არ მაქვს, იყოს არაგვში, იყოს თუშებში, იყოს ნებისმიერ საქართველოს კუთხეში, საწინდარი უნდა გახდეს იმისა, რომ ეს ქართველთა დიდი გაერთიანება გახდეს დიდი ეროვნული მოძრაობის საწინდარი. რადგან მთლიანად საქართველო უკვე გაყიდულია, ყველამ კარგად ვიცით რა, ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ იყიდება ქართული მიწები და გვერეკებიან აქედან. დღეს სტუმრად მოვიდნენ ჩემთან ჩემი პირადი მეგობრებიც მოვიდნენ, ყველა ჩემი მეგობრები ხარ, მაგრამ სვანეთიდან მოვიდნენ, კახეთიდან მოვიდნენ. დიდი მადლობა მინდა მოუხადო მათ ამ ჩვენთან სტუმრობისთვის. ასევე თბილისიდან ჩამოვიდნენ სტუმრად გაერთიანებული დიდი ქართული გაერთიანების დამფუძნებლები, ბატონი თემურ გიორგიელიძე, ბატონი დავით ჭაბუკაშვილი და სხვა ჩვენი მეგობრები, გიგლა გობეჩი და სხვა ჩვენი მეგობრები. და მინდა რომ სიტყვა გადავცე ბატონ დავით ჭაბუკაშვილს, მაგრამ ერთს კიდევ ვიტყვი ბოლოში რა, მივმართავ თიანეთის მერიას და საკრებულოს. თქვენ კაი ხალხო, თქვენა 800 ხელმოწერა ჩაგაბარეთ ამ რამოდენიმე წლის წინ და ერთი ოფიციალური და ერთი ოფიციალური პასუხი არ დაგიბრუნებიათ. ეს არ ვიცი ახლა თქვენ ეს სასიელი თქვენი რა თქვენ იმაში მორალში ჩაიხედეთ, მაგრამ მინდა რომ გითხრათ ჩემო კარგებო, იმის ნაცვლად რომ საკრებულოში სადღაც ტოლიან სოფელში გაიტანონ გექტარი და 200-ზე თუ გექტარ და ნახევარზე ვიღაც არაბის მიერ შესყიდული მიწაზე მისცე თუ არა ნებართვა რომ იქ ააშენოს დასახლება, ანუ კოტეჯები, იაგო ჭურჭელაურზე თქვენ კაი ხალხო, რა გაგიხდათ და სხვა თიანელებზე ერთი განცხადებები შეაგროვო და გაამართლოს სხდომა და დაუმტკიცო თავის სახლიდან აქვს 100 მეტრაში ეს, რა ქვია, თავის ნაკვეთი და აშენების უფლებას არ აძლევს. და ისა ტოლიან სოფელში გინდათ რომ გაუპრავოთ ვიღაც არაბს კოტეჯების მშენებლობა, კაცო. სადა გაქვთ სამართალი არა გაქვთ ხალხო, მითხარ. ცოტა უნდა გავიღვიძოთ ხალხო, გაიგეთ? ყველა ეს მოსულები ვინც არის, აი მე არ მინდა რა თქმა უნდა უხეშად და ესე ცოტა გადავიდე უფლებებს და მოსილებებს, მაგრამ მინდა რომ თქვენც მოგიწოდეთ როგორც თიანელები მერიაში საკრებულოში ჩვენი შვილები ვარ და ერთად დაზრდილები ვარ და ერთად უნდა დავდგეთ. თქვენც კარგად ხედავთ და თქვენიდან მესმო და მე ისიტყვები რომ რა ვქნა თავზევი ძალა არ არის. თავზევი ძალა თუ არ არის ჩემო კარგებო, გადადეგით გვერდზე და ახალგაზრდები ყავს. აი აქ არიან დღეს 5 კაცია, ხვალე 20 იქნება. დამერწმუნეთ რომ მართლა ესე იქნება. ჩვენ ავართ ქართველები და ამ საქართველოს გულისთვის ბრძოლაში გიწევთ სულ ყველას. გაგიმარჯვეთ ყველას, დიდი მადლობა. მადლობა. ძვირფასო თიანეთელებო, დანო და ძმანო, დღეს ჩვენ ქართველთა დიდი გაერთიანება ჩამოვედით თქვენთან იმ უმძიმესი მდგომარეობის გამო, რაც ჩვენს ქვეყანაშია და უშუალოდ რომ გაგაცნოთ და დაგელაპარაკოთ, თუმცა დღეს ყველა ინფორმირებულია, მაგრამ მაინც გვინდოდა რომ ჩამოსულიყავით და ჩაგხუტებოდით. საქართველოს ისტორიაში ძალიან ბევრჯერ ყოფილა უმძიმესი ჟამი, მაგრამ აი დღეს დღევანდელი ჩვენი მდგომარეობა, დღევანდელი ჩვენი ყოფა, ჟამი ეს არის მთელი საქართველოს ისტორიის მანძილზე ყველაზე მძიმე და უმძიმესი. დღეს ჩვენი ქვეყნის დაკარგვის რეალური საფრთხის წინაშე ვართ, ქართველები. 92 წლიდან მას შემდეგ რაც დამხობილი იქნა საერთაშორისო იმპერიალისტების მიერ გარედან შეთქმულებით ეროვნული ხელისუფლება, ხალხის მიერ არჩეული ხელისუფლება, მას შემდეგ ქვეყანას მართავს ანტიქართული, ანტისახელმწიფო გამყიდველი რეჟიმი. 34 წელია მურვაყრუებიზეა საქართველოს მთავრობაში. ეს ჩვენ რაც გამოვყიდეთ, ეს არის ვაშიჭვეთი და კიდევ ბევრი გვაქვს, ეს სულ საჯარო რეესტრიდან ამოწერილებია, მაგრამ რეალური მდგომარეობა არის უკიდურესად მძიმე. კვლევა ჩაატარეს უკვე სამეცნიერო წრეებში და აგერ ივანე ჩოლოყაშვილის ის იყო გამოსვლა მეცნიერებათა აკადემიაში და 1,140,000 ქართველი რა ქვეყანაში დარჩენილი. ესე იგი აბსოლუტურად თბილისის გარშემო გაყიდულია მთლიანად, უშუალოდ ვიმყოფებოდით დაბახმელა, ოჯორის ხეობა, მაღლა მთლიანად, სულ მთლიანად. ესე იგი ისე სწრაფად გაუკეთეს, ესე იგი ინფრასტრუქტურა გაყვანილია, მაღალი ძაბის კაბელები, ესე იგი ელექტროენერგია მიუყვარეს ყველაფერი, აბსოლუტურად მთლიანად გაყიდულია არაბებზე. კომისი იქით საითაც წახვალთ, რა ვიცი, წავკისი. ბაზალეთი გაყიდულია მთლიანად ისის გარშემო. რომ მოყვებით კახეთში ხო იცით კიდევ რა ხდება და რომ მოყვებით ქართლიდან, ქარელიდან რომ მოყვებით კასპი რაები ხდება ხედავთ ადევნებთ თვალს, გოროვანი, წეროვანი, საგურამო, საუკეთესო ადგილები მთლიანად იქნება. საქართველოს ტერიტორიების 70% გაყიდულია მეგობრებო. თქვენ ხედავთ აი რამდენად ანტიქართული რეჟიმი, ესე იგი ყველაფერს ანგრევენ, ყველაფერი მოსპეს, ეხლა განათლებას ურტყავენ. თქვენ ალბათ ყველა მოისმინეთ, როდესაც დაიბეჭდა ასავალ-დასავალში დიტო ჩუბინიძეს ჰქონდა ინტერვიუ ლაზარე ჯორბენაძესთან, რომელმაც პირდაპირ ხელი დაადო პრემიერ-მინისტრს, რომ ნახე დოკუმენტი, რომ ხელს აწერს კობახიძე და ხელს აწერს ალიევი, რომ გადასცა დავით გარეჯი. ამაზე დიდი ღალატი რა უნდა იყოს? ეხლა იმის ისინი გამოდიან იქ რაღაცა ტელევიზიები რო აქვს და დემაგოგობენ და ისევ ხალხს ატყუებენ. ორი კვირა გავიდა, არავის ხმა არ ამოუღია, ყველა დუმს. თუ კი ამ ხელა ღალატს გაბრალებენ, ბატონო კობახიძე, რატომ ხარ ჩუმად? რატომ ხარ ჩუმად თუ მართალი ხარ? აუ, ყველაფერი მოგონილიაო. თუ მოგონილია, უჩივლე, შენ ხელშია პროკურატურა, შენ ხელშია სასამართლო, ჯიბეში გაქვს ყველაფერი, ხო? რატო არ უჩივით მაშინ? ან ჩვენ ქართველ ხალხს რატომ დაგვსიდი ხართ? გვაჩვენეთ საბუთი, გვაჩვენეთ დოკუმენტი. გვეკუთვნის თუ არა ქართველ ხალხს დავით გარეჯი კიდევ? იმდენად გაუნათლებელი ხალხია ხელისუფლებაში. თუნდაც საკანონმდებლო ორგანოში, ესე იგი, არ ვიცი, ყოველდღე ზღვარს გადადიან, მეგობრებო, სულში ჩაგვაფურთხეს დიდგორობას. ჩავიდა ეს ფეხბურთელი და მუხლი მოიყარა ათათურქის იმაზე, საფლავზე. ზუსტად დიდგორობას. ეხლა გვეკარგათ იცით, შაჰაბასი როგორ აწიოკებდა მე-17 საუკუნის დასაწყისში. მთელი კახეთში სისხლის კალოები რომ დააყენა და ეხლა ირანის საელჩომ 500 მოსაწვევი გაუგზავნა ზუსტად მაგ დღეს და აზე იმეს ეს გამყიდველი ხელისუფლება, ესე იგი თითქოს იქ ზარზე იმით შესულან ეს საწყალი ჩვენი წინაპრები, როდესაც გადაასახლეს და ტყვედ წაასხეს ფარასავით. ამაზე დიდი ღალატი, ამაზე დიდი, არ ვიცი, აი მოკლედ რაღა უნდა იყოს ხალხო, გავიღვიძოთ. ჩვენ რატომ შექმნით ეს ქართველთა დიდი გაერთიანება? ჩვენ იმიტომ შევქმნით ეს, რომ არც ერთი პარტია, ყველა გამყიდველია, ყველა არის ხელისუფლების და რეჟიმის სამსახურში. ვერავინ ვეღარ უშველის ამ ქვეყანას. თქვენ ხედავთ, როგორ დაარტყეს მართლმადიდებლობასაც. ფაქტიურად განულებულია საპატრიარქო აღარ არის. ხედავთ, გარეჯი გაგვიყიდეს. ყველაფერს გვიყიდია, დაგვსინიან, საქართველოს მთელი მიწები 70% გაყიდულია. ერთი განცხადება გაგიგონიათ? მოუწევიათ წმინდა სინოდის ყრუმა, ვერ ახერხებენ. ვერ ახერხებენ, აღარ არსებობს. გადაკეტილია კი შორენა თეთრუაშვილს და ჯაღმაიძეს და ლოთი კრიმინალი იაკობს. ქორეპისკოპოსად რო იწოდება თუ რა ვიცი, წმინდა სინოდის წევრი და წმინდა სინოდში კიდევ კანონიერი ქურდი არის. კანონიერი ქურდი უნდა იყოს წმინდა სინოდში? აი ამ მდგომარეობაში ვართ, ამიტომ მეგობრებო, ერთადერთი გამოსავალი არის ჩვენ ეხლა ქართველებმა აი ეს ამ ეპოქაში, ამ უმძიმეს დღეში, როდესაც მთლიანად უკვე ელექტრონულად ყიდიან მთელ საქართველოს, ესეც გაუკეთეს არაბებს და ხვალ რომ გაიგვიძებთ, შესაძლოა აი ეს ადგილი თქვენ აღარ გეკუთვნოდეთ და არაბს ეკუთვნოდეს. ვერ გაიგებთ ისე. ეგრე იყიდება მთელი საძოვრები, ყველაფერი. 500-მდე სოფელი აღარ არსებობს, საერთოდ მკვდარი ერთი ადამიანიც აღარ არის საქართველოში. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი არის, ვინც მართლაც ღირსეული ქართველები ვართ, ვისაც არ გვეთმობა ჩვენი სამშობლო და გაკიდულები არა ვართ, ერთმუშტად უნდა შევიკრათ, ვაწარმოებთ ჩვენ აღრიცხვას, რეგისტრაციას და ერთი დიდი ძალა წელსვე უნდა დავამთავროთ. აი ეს გამყიდველი რეჟიმი, ეს მურვაყრუები, სხვა დრო ჩვენ აღარ, მეტი დრო ჩვენ აღარ აგვაქვს. მეც ვეღარ აიტანს ეს ქვეყანა. ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი, ეხლა სიტყვას გადავცემ ექსპერტს, პროფესორს, ანალიტიკოსს, ბატონ დემურ გიორხელიძეს. ემიგრანტებს დაბრუნდნენ, რომ ტყუილად აშრომობენ, ყველაფერს წაართმევენ იმ ემიგრანტებს. მოგესალმებით. დიდი ძალაა კაცო ემიგრანტები. მოგესალმებით. მოხარული ვარ, რომ თიანეთში ვარ და მოხარული ვარ, რომ გხედავთ აქ. ჩვენ არა ვართ პარტია, ჩვენ აქ არ ჩამოვსულ ვართ პროპაგანდისტვის, არ ჩამოვსულ ვართ ხმების მოსაკრებლად. ჩვენ ჩამოვედით ჩვენნაირი ქართველების გვერდით დასადგომად. მე დგავარ თქვენს გვერდით, თქვენ დგახართ ჩემს გვერდით, ჩვენს გვერდით და ჩვენ ყველანი ერთად ამ ქვეყნის გვერდით უნდა ვიყოთ, რადგან ამ ქვეყნის ყოფნა არ ყოფნის საკითხია. ქართველების ყოფნა არ ყოფნის საკითხი ამ ქვეყანაში. ჩვენ მიტინგი არა გვაქვს, ჩვენ უბრალოდ ერთმანეთს ვესაუბრებით, რა კი არა გვაქვს ჯერ ისეთი პირობები, რომ სადღაც გქონდეს ოფისები, დიდი სათავსოები, დავჯდეთ იქ ვისაუბროთ, ამიტომ ჩვენ ვსაუბრობთ აქ სხვა არაფერი. ჩვენ ჩამოვედით და ყველგან ჩავალთ და დაწყებული გვაქვს ეს ჩასულები საქართველოს ყველა კუთხეში, ყველა სოფელში, სადაც კი სურვილი იქნება. ჩვენ არავის ვახვევთ თავზე, იმიტომ რომ შენი ქვეყნის ყველაზე გაჭირვებულ პერიოდში ვინმეს მოთხოვა არ იქა მოდი და დადექი ამ ქვეყნის გვერდითო, შენ არა გაქვს ამის უფლება იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ეს საშიში საქმე, ეს არ არის უხიფათო საქმე. აქ მხოლოდ ის ადამიანი მოვა, ვისაც აი მთიელ კაცს რა გესწავლება, მითხარი, სისხლში და ხორცი თითოეულ უჯრაშია გამჯდარი საუკუნეების განმავლობაში ამ ქვეყნის სიყვარული, წინაპრის სიყვარული, ოჯახის სიყვარული, სარწმუნოების სიყვარული, ხო? ამას ყველაფერს დღეს საფრთხე აქვს. ჩვენ თუ ამ პროცესს მიუშვებთ ისე, როგორც მიდის, 5, მაქსიმუმ 7 წლის შემდეგ ქართველები ერთი მცირერიცხოვანი ჯგუფი იქნება საქართველოში ეროვნულ უმცირესობაში მყოფნი, რომლებიც ვერანაირ გავლენას ქვეყანაში მიმდინარე პროცესზე ვერ მოახდენენ. პარალელურად დაწყებულია ის, რაც გაუგონარია ხელისუფლების გამოისობით, მოდი ასე ვთქვათ, იყიდება ქართული მიწა, შემოყავთ 100,000-ობით არაბი, მუსულმანი, სხვა ქვეყნები, ინდუსები და ასე შემდეგ. მათ აქცია აქვთ ხელი მოწერილი მიგრანტთა აქცია და როგორც კი საბაჟო კონტროლს გაივლის მიგრანტი, რომელიც წინასწარ ცნობილია, კვოტებით შემოდის, არ შემოდის დაღლეტილ გასაბერნავზე ზღვით შეპარული ევროპაში როგორც ხდება, გინახავთ ყველას კადრები, აქ შემოდის სხვა ტიპის ხალხი, რომლებიც სახლებს ყიდულობენ, მანქანებს ყიდულობენ, ფირმებს ხსნიან, მათ დოკუმენტებს ახვედრებს საქართველოს ხელისუფლება და ისინი იწყებენ საკუთარ სახლებში ცხოვრებას, საკუთარ ქვეყანას ეპატრონებიან. ძალიან გულიანმა ქართველმა გუშინ ამერიკა სპეციალურად ტაქსზე მუშაობს. ძალიან კარგი პიროვნებაა, მაგრამ კი იცით თქვენ სამსახურების მხრივ რა მდგომარეობა. თურქი მიჯდება მანქანაში, მეუბნება თურქული როგორ არ იცი, რა არ იცი, რომ უნდა იცოდე უკვე თურქული. არაბია და უკვე არაბს საკუთრად მიაჩნია ეს ქვეყანა, იმიტომ ყიდულობს ამას. არაბთან ჩვენ არაფერი საპირისპირო არ გვაქვს, არაბეთს მე პატივცემ არაბეთში, მაგრამ ისინი მოდიან ოფიციალურად იხდიან ფულს და ყიდულობენ ამ ქვეყნის ყველაზე დიდ სიმდიდრეს. ხალხი ხელისუფლებებში და იმ მომსახურე ჯგუფებში იყიდეს უკვე სერიოზულად. ეხლა დარჩა ეს ხალხი და კი ამ ხალხის ყიდვა შეუძლებელია, ძალიან კარგად იციან, ამიტომ უნდა შეიქმნას ისეთი პირობები, რომ მათ გაუსადლისი იყოს საცხოვრებლად. ნახეთ, როგორც კი ჩამოვედით ქალბატონებმა რა მითხრეს, ოჯახის წევრებს ვეღარ ვაკავებთ უკვე, რომ წასვლაუდათ, იმიტომ რომ ამ საოცარ მხარეში, ამ მართლაც და აი ზღაპარში, იმიტომ რომ დედამიწაზე ასეთი ადგილები ზღაპარია, იმის ნაცვლად რომ ყველა ოჯახი წელში გამართული იყოს, დასაქმებული იყოს, არა და ეს ძალიან კარგად შეიძლება გაკეთდეს. ყველაფერი მოფიქრებულია, დაწერილია, უბრალოდ პოლიტიკური ნება არ არის. და თქვენ ნახეთ, თავად გამოვიდა და რა თქვა, აქაურ ადამიანს იქვე თავის მამაპაპის მიწას არ უმტკიცებენ და არაბებისთვის, აი დავითმაც ახსენა აქ, რომ საქართველოს ბიუჯეტის ფულით გზები გაუყვანეს, ინფრასტრუქტურა მიუყვანეს, ეხლა აშენებინებენ ყველაფერს. 28%-ია ქართველი ქალი საქართველოს მოქალაქე ქალებში ფეხბძიმე. საქართველოს მოქალაქეებს ვამბობ. სომეხი, აზერბაიჯანი, ჩვენი მოქალაქე, ჩვენია ყველანი, ჩვენ ამას ცუდ კონტექსტში არ ვამბობთ, მე უბრალოდ ეთნიკურ ბალანსზე გეუბნები. ეხლა ამ ცოტა ხნის უკან მე დავსვი ასეთი საკითხი. კი ბატონო, ეს 100,000-ობით მუსულმანი რო შემოიყვანე არაბი. შემოდიან, მათი გამრავლების ტემპი ცნობილია. 5 წლის მერე რამდენი ახალი ბავშვი გაჩნდება, რომელიც უკვე საქართველოს მოქალაქე იქნება, აქ დაბადებული ადამიანი. შენ იკლებ ოფიციალური სტატისტიკით მეტი ხალხი ხდება ქართველი, ვიდრე იბადება. ეხლა მითხარით, ჩვენ არა ვართ ჩინეთი. ჩინეთია შეშფოთებული, რომ დემოგრაფიაში გაუჭირდა და აღარ მრავლდებიან, ისე როგორც მრავლდებოდნენ. 1,300 მილიონიან ხალხს გაუჭირდა დემოგრაფიულად და განგაში აქვს დატეხილი და ბატონ ჩოლოყაშვილს მე აბსოლუტურად ვენდობი, იმიტომ რომ წესიერი ადამიანია და ამ საქმის ცოდნა. მე 1,430,000 დავასახელე, როგორც მითხრეს, კონფიდენციალურად მითხრეს, იმიტომ თვითონ ვერ ამბობდნენ და მე არ გავჩერდი. უფრო 1,430,000 კი არა, 1,200,000 რაღაცა არის ადამიანი დარჩენილი. აღარ არის, არა, 1,100,000 რაღაცა. მილიონს გადასი. ეხლა მე თქვენ გეკითხები, რა გვინდა ჩვენ? თუ ხმები არ გვინდა, პარტია არ გვინდა, ისე ჩვენ გვინდა ყველა საღი ქართველის გაერთიანება, იმიტომ რომ არ არსებობს სხვა ძალა ქვეყანაში, რომელიც შეიძლება ამ პროცესს შეაჩერებდეს. ჩვენ ვართ ერთი, ჩვენ არა ვართ თქვენი უფროსები, აქ არ ჩამოვსულვართ. ჩვენ ვართ თქვენ გვერდით, თქვენ ხართ ჩვენ გვერდით და ორივენი დგავართ ამ ქვეყნის გადასარჩენად და დასაცავად. ასე თუ ისე კარგად ვიცი, ისტორია შახაბასის დროს არ ქონია საქართველოს იმაზე დიდი პრობლემა, ვიდრე დღეს არის. რატო? იქ ქართველი იბრძოდა და ელიტარული სპარსული არმიის ნახევარი საქართველოში განადგურდა. ჩვენ თუ არ აღვადგენთ იმ ჩვენს სულს, როცა ამ ქვეყანას საფრთხეს უქმნიან, რაც ნიშნავს ამ ქვეყნისათვის საფრთხე ჩემთვის, ესე იგი დროში საფრთხე ექნება ჩვენ ოჯახებს. დროში საფრთხე ექნება ჩვენ შვილებს და შვილიშვილებს. ეხლა მითხარით, ჩვენ ადამიანები უფროსი საშუალო თაობა, რომლებიც აქ არიან, მიხარია რომ ახალგაზრდებს ხედავ. კი მაგრამ ჩვენ თუ არ უშველით, ჩვენს შემდეგ აღარაფერი არ უნდა იყოს ამ ქვეყანაში. ამ ქვეყნის დაცვას არ გესწავლება თქვენ 7 მილიონი მაგარი ქართველი კაცი და ადამიანი შეეწირა. ეხლა ის დროა, როდესაც ჩვენ გაცხადებული გვაქვს, ჩვენ ამ ქვეყანას არ დაუთმობთ. არც ბიძინა ივანიშვილს დაუთმობთ, არც ამ ხელისუფლებას დაუთმობთ, არც ნებისმიერ ხელისუფლებას, რომელიც ხელს მოკიდებს და ამ ხელისუფლებამ, წინა ხელისუფლებამ ხელი მოკიდა საქართველოს. ისინი ყიდიან იმას, რომლის უფლებაც მათ არ აქვთ. ისინი ცვლიან დემოგრაფიულ ბალანსს, რომლის